现在就你搞到当天的主席，哎，快看大家，就怕你要丢出去了嘛？我打过去，你现在不能回当地，不能回地，大家在那抢着过来。ქუთაისში გაფრინდაშვილის ქუჩის მაცხოვრებლებმა საპროტესტო აქცია გამართეს. მათ კომპანია SMK-ს ქუჩაზე წყლის მილების შესაცვლელად სამუშაოების დაწყების უფლება არ მისცეს. მოსახლეობის თქმით, კომპანიამ წყლის მილები ბოლოს 2012 წელს შეცვალა და კვლავ სამუშაოებს აღარ საჭიროებს. ასევე მიიჩნევენ, რომ კომპანია სამუშაოებს უხარისხოდ ასრულებს და გზის დაზიანებული საფარის აღდგენაზეც პასუხისმგებლობას არ იღებს. ეს ქუჩა არის უყურებ თქვენ როგორი აღმართები და დაღმართები წლების განმავლობაში ჩვენ საერთოდ გზა არ ქონდა ძლივ-ძლივობით გავაკეთეთ ეს გზა 2011 წელს მაშინაც გამოიცვალა მილები და გვითხრეს რომ ეს მილები წყლის მილები იქნება 100 წლიანი გარანტიით სამუდამო თითქმის დღესდღეობით შემოდის რომელიღაცა კომპანია და გვეუბნება რომ ეს არის არ არის ისეთი მილები და ჩვენ უნდა შევცვალოთ ესენი და ამის გამო მთლიანად მთელი ქუჩა უნდა გადათხარონ შეგვიქნეს იმიტომ რომ მთელ ქალაქში ამათი კომპანია სადაც შევიდა მოუთხრობელი დატოვეს ყველაფერი და გაჭირებულია მოსახლეობა წყალიც გაფუჭებულია და ქუჩაც და ჩვენი ქუჩა გაფრინდაშვილის ქუჩა აქედან ასახოვი ბოლომდე პრობლემა არ აქვს საპროტესტო აქციას გაფრინდაშვილის ქუჩაზე შეუერთდა ერთიანი ნაციონალური მოძრაობაც. რამდენიმე წლის განმავლობაში მოსახლეობას წყლის პრობლემა არ შექმნია და დღეს აი დაიწყეს ქუჩების გადათხრა. ჩვენ კარგად ვიცნობთ მთელი ქუთაისია SMK-ს გადათხრილი წყალმომარაგების კომპანიას და რამდენიმეჯერ ხდება შემდგომ იგივე სამუშაოებში. მთელი ამ პერიოდის განმავლობაში არსებობდა ეჭვი იმისა, რომ ერთი და იგივე საქმეში რამდენიმეჯერ იყოფოდა და იფლანგებოდა ბიუჯეტის თანხები და ეს მაგალითი არის ნათელი დადასტურება. ჩვენ მოუწოდებთ პროკურატურას სასწრაფოდ აღძრას სისხლის სამართლის საქმე და დაიწყოს გამოძიება იმაზე, რაც ხდება ქუთაისში ამ მიმართულებით და გუბერნატორი, რომელიც დაკავებულია თარი კომფორტის და ხელფასების გაორმაგებით და მისი კომფორტის უზრუნველყოფით თავის მოადგილეებთან ერთად დღეს აქ უნდა იყოს. მაგ კანონით ევალება ცენტრალური პროექტების კოორდინირება, ისინი კი სუფრიდან სუფრაზე დადიან და მხოლოდ საკუთარი ხელფასების და კომფორტის გაუმჯობესებით არიან დაკავებული. საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიაში განმარტავენ, რომ რამდენიმე წლის წინ მართლაც ჩაუტარდა წყლის მილების რეაბილიტაცია აღნიშნულ ქუჩაზე, თუმცა მაშინ გაკეთებული მილები უხარისხო აღმოჩნდა და თავიდან საჭიროებს რეაბილიტაციას. დაახლოებით 2011-2012 წლებში განხორციელდა გაფრინდაშვილის ქუჩაზე წყალმომარაგების ქსელის რეაბილიტაციის სამუშაოები. მილი საკმაოდ უხარისხო აღმოჩნდა და ხშირია დაზიანებები. მოსახლეობის მოთხოვნა, რომ გზის საფარი არ დაზიანდეს, გზის საფარს დააზიანებს მილის დაზიანებები, წყლის გაღვრა, რაც შემდგომში მოსალოდნელი არის. ამიტომ კომპანიამ მიზანშეწონილად მიიჩნია, რომ გაფრინდაშვილის ქუჩაზე განხორციელდეს სარეაბილიტაციო სამუშაოები. მიუხედავად იმისა, რომ კონტრაქტით SMK-ს ევალება გაჭრილ გზას პირვანდელი სახე დაუბრუნოს, მსგავსი შემთხვევა ქუთაისში არ მომხდარა და მოქალაქეები გზის საფარის პირვანდელი სახის ნაცვლად გადალატკულ გზის საფარს იღებენ. აღნიშნულთან დაკავშირებით კი წყალმომარაგების კომპანიაში ასეთ კომენტარს აკეთებენ. შესაბამისად, მერიის ზედამხედველობას უწევს აღნიშნულ სამუშაოებს გზის საფართან დაკავშირებით და ასევე კომპანიის საზედამხედველო დეპარტამენტიც, თუ რამე ხარვეზი არის, შესაბამისად გამოსწორებული. როგორც ქუთაისის მერიაში აცხადებენ, მათთვის ეს თემა ცნობილია და ქალაქის მერია ყველაფერს აკეთებს, რათა კონტრაქტით გათვალისწინებული პირობების ზედმიწევნით შესრულდეს. ამ თურქულ კომპანია SMK-ს თვითონ წყალმომარაგების კომპანიის მიერ დაქირავებული ზედამხედველო ორგანო ყავს, ესეც იყო ეს რა ქვია კერძო კომპანია, რომელიც ზედამხედველობას უწევს და ხარეს მოწევს, რამდენად აღდგენილი არის გზის საფარი და მათი ნებართვით მერე ხდება უკვე ანგარიშწორება წყალმომარაგების კომპანიის მიერ. ეს არის კომპანია ეპტისა, ასე.
რაც შეეხება გზის საფარის აღუდგენლობისათვის და პირვანდელ მდგომარეობაში მოუყვარლობისათვის ჩვენ ერთხელ უკვე დავაჯარიმეთ, რაც ჩვენ კომპეტენციაში შედის, ერთხელ უკვე მოვახდინეთ დაჯარიმება კომპანია SMK-ში და თუ კიდევ გარმეორდება ანალოგიურად გამოვიყენებს საჯარიმო სანქციებს. კიდევ რამდენ ხანს იქნება ქუთაისის ქუჩები გადათხრილი სხვადასხვა მიზეზით ჯერჯერობით უცნობია. მოქალაქეებს მხოლოდ იმის იმედი შეიძლება ჰქონდეთ, რომ ქალაქის მერია და თურქული კომპანია SMK დროულად ჩამოყალიბდებიან კონტრაქტით გათვალისწინებული პირობების შესრულებაზე და ქუთაის 24 საათიანი წყალმომარაგება და ხარისხიანი გზის საფარი ექნება.